საერთაშორისო თაღლით სქემაში დავით კეზარაშვილის შესაძლო მონაწილეობა პოლიტიკური ვნებათაღელვის მთავარი თემა. ცოტა ხნის წინ BBC ჟურნალისტური გამოძიების ამსახველ პირველ ვიდეო მასალას აქვეყნებს. ახლა საინტერესოა მოხვება თუ არა რეაგირება დიდი ბრიტანეთის საგამოძიებო უწყებებიდან BBC ჟურნალისტურ გამოძიებას, რომელიც საქართველოს თავდაცვის მინისტრისა და ამჟამად ინგლისში მცხოვრებ ქართველი ბიზნესმენის ევროპელი პენსიონერების ძარცვის დაანაშაულებრივ ქსელთან კავშირებზე მიუთითებს. მანამდე კი ამერიკის ელჩი სკანდალური საგამოძიებო მასალების საფუძველზე გამოძიების დაწყების რეკომენდაციას საქართველოს ხელისუფლებას აძლევს. იმ ფონზე, რომ ექს მაღალჩინოსანს თავადვე აქვს აღიარებული ქართული პოლიტიკური სპექტრის ნაწილის მედიის და მესამე სექტორის დახმარება, ოპოზიციის ნაწილი კეზერაშვილთან ასოცირებულ პოლიტიკურ ძალებს მისგან დისტანცირებისკენ მოუწოდებს. დიდი ბრიტანეთის საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ მოძიებული მასალები სერიოზული მტკიცებულებაა დანარჩენი ოპოზიციისთვისაც, რომელიც ახლა გამოძიების შედეგებს ელოდება. ერთადერთი, ვინც კეზერაშვილის შესაძლო ბრალეულობას გამორიცხავს და ეგრეთ წოდებულ კოლცენტრების საქმის ხელისუფლებასთან დაკავშირებას ცდილობს ნაციონალური მოძრაობაა, პარტია, რომლის სავარაუდო არაფორმალურ დამფინანსებლად და მასზე გავლენის მქონე პირად სწორედ დავით კეზერაშვილი მოიაზრება. მილიარდ დოლარიან საგას ახლა თავისებური გაგრძელება აქვს. მას შემდეგ, რაც BBC-ს ჩახლართული დეტექტივის მთავარმა გმირმა ევროპელ პენსიონერთა ფულთან კავშირი უარყო და გამოძიების ავტორებთან სამართლებრივი პროცესი დაანონსა, ახალი რიტორიკა ზემოდან ქვემოთ მის პოლიტიკურ ვერტიკალსაც ჩამოუყვა. ნაციონალურ მოძრაობაში, როგორც ამავე პარტიის მეორე ფლანგზე ამბობდნენ სწორედ კეზერაშვილის დაწინაურებული ფრთა, დღეს მშვიდად ელის სამართლებრივი დავის შედეგს. თუმცა მაინც ირწმუნება, რომ BBC-ს გამოძიებით ქართული ოცნება რიკოტს, კენიურ ბაობაბებს და სოციალურ საკითხებს ფარავს და ყველას აკარგვინებს დროს. მთელი დღე რო დავკარგეთ კეზერაშვილზე, ყველას რო დავკარგავთ იმის ორი დღის მესამ, კეზერაშვილი ჭამოს ხალხმა? ჭამით თავად კეზერაშვილს, ევროპულ პენსიონერთა კუთვნილი მილიარდი რომ არ უჭამია, ამის დასადასტურებლად ნაციონალური მოძრაობის გამარჯვებული ფრთა ისევ BBC ჟურნალისტური გამოძიების შინაარსზე საუბრობს და ამბობს, რომ ბრიტანულ საგამოძიებო ჟურნალისტთა ჯგუფს კოლცენტრების სქემასთან კეზერაშვილის კავშირის მტკიცებულებები არ აქვს. თემისადმი მათი დღევანდელი მიდგომის ლოგიკით გამოდის, რომ BBC ჟურნალისტებმა ერთწლიანი გამოძიების ფორმატში კეზერაშვილის წინააღმდეგ მტკიცებულებები ვერ მოიპოვეს, სამაგიეროდ ამავე საქმეზე საქართველოში ლევან ხაბეიშვილის თაოსნობით ჩატარებულმა გამოძიებამ მოიპოვა მტკიცებულებები მთელი მმართველი პარტიის წინააღმდეგ. საქართველოში კონცენტრები არსებობდა, ამის მთავარი ერთ-ერთი მთავარი გამომძიებელი მეც ვიყავი მედია საშუალებებთან ერთად. გვახსოვს ეს. ხო, და მე კონკრეტულ მისამართებზე ვარ მისული. კონკრეტულ მისამართებზე, სადაც სამართალდამცავებს ვიძახებდი და რეაგირება არ ჰქონდა. ფორმულატივი მთავარმა არხმა 21 წელს ჩაატარეს ეს გამოძიება. სადაც დადგინდა, რომ კონცენტრების უკან საქართველოში დგანან კონკრეტული მინისტრები ქართული ოცნების, ბუდიში რუსული ოცნების, ძალოვნები და ის ხალხი, რომელიც ეხლაც იმყოფება საქართველოში და ძალიან კარგი იქნებოდა, რომ მათ დაუსვათ ეს შეკითხვები. არაერთი ფაქტი და კონკრეტული მისამართებით არის გამოკვეთილი, მაგალითად საქართველოში თუ ვინ არის ჩართული აი ამ სქემებში და ამ პროცესში და ამაში ჩართულია სუსის დღევანდელი ხელმძღვანელი, ჩართულია ყოფილი გენერალური პროკურორი და ანუ ახლა არის თქვენი გამოძიება versus BBC-ს გამოძიება? არა, თქვენ გინდათ ახლა გუშინაც იგივენაირად ვსაუბრეთ კითხვას. შეკითხვები, რომლებიც ჩნდება ყოველთვის ისმის, მაგალითად იმაზე, რატომ ვერ მოიპოვა იგივე მტკიცებულებები BBC-მ, რომელიც საქმეს ერთი წელიწადი იძიებდა და რომელიც მარტივად იპოვა ნაციონალურმა მოძრაობამ. თუმცა აქ არსებობს კიდევ ერთი არგუმენტი საქართველოში მოქმედი კოლცენტრის შესახებ. ეს კრიმინალური სქემის არსებობა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ თავრობის დახმარების მეშვეობით. თუ საქართველოში კოლცენტრის არსებობას მფარველობა სჭირდება, მაშინ საინტერესოა, ვინ მფარველობდა ასეთივე კოლცენტრებს ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში და მთავარ კოლცენტრს უკრაინის დედაქალაქში, რომლის არსებობაზეც არამხოლოდ BBC-ს გამოძიება, მანამდე იგივე თემაზე შვედ ჟურნალისტთა მიერ ჩატარებული საგამოძიებო ფილმით საუბრობს. თუმცა შვედები კეზერაშვილზე არაფერს ამბობენ, განსხვავებით BBC-სგან, რომლის გამოძიებაც იმ დასკვნამდე მიდის, რომ მილიარდ დოლარიანი თაღლითური ძარცვის ვერტიკალში სწორედ საქართველოს ყოფილი თავდაცვის მინისტრი დგას. მინისტრი, რომელიც ახლა საქართველოში პოლიტიკურ წრეებში ნაციონალურ მოძრაობაში დაწინაურებული ფრთის მფარველად მიიჩნევა. რაც შეიძლება ნაკლებად უნდა იყოს ჩართული, მე ასე მიმაჩნია, შეიძლება სხვა სხვა აზრი ქონდეს, თუმცა მე ასე მგონია, რომ დაუშვათ ადამიანები, რომლებიც ამ შემთხვევაში თან არ არიან ესე საქართველოს პირდაპირ პასუხისგებლობას, რომ ვინც არიღებს ზოგადად პოლიტიკურ პროცესებზე, რა თქმა უნდა, ეს პრობლემაა, იმიტომ რომ სხვანაირად უბრალოდ წარმოუდგენელია. რაც შეეხება BBC-ს ჟურნალისტურ გამოძიებას, ძალიან მნიშვნელოვანი
გამოძიება, მაგრამ ვფიქრობ ბრიტანეთის შესაბამისი სამსახურები, რომელს გამოირჩევიან თავიანთი კვალიფიციურებით, ისინი რა თქმა უნდა გამოძიებას ჩაატარებენ. რა შეეხება ზოგადად მის კავშირს ფაქტები, რა თქმა უნდა, ძალიან საგანგაშოა ეს ფაქტები თუ დადასტურდა, ძალიან საგანგაშოა, ძალიან ცუდია, მაგრამ კიდევ თქვა, რომ ჩვენ არანაირი კავშირი მასთან პოლიტიკური ან სხვა რაიმე კავშირი არ გვაქვს. თუ დადასტურდება, რომ ამ კრიმინალურ სქემებში ჩართული იყო კეზერაშვილი და ამ სქემაში მონაწილეობდა, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ძიმე ოპოზიციისთვის, კონკრეტული პარტიებისთვის, მაგრამ მაინც ოპოზიციისთვის, იმიტომ რომ მე მომიწევს მე ახსნა განმარტება, რომ სტრატეგია აღმოჩენებულს არანაირი შეხება ამ ფულთან არ აქვს. ნაციონალური მოძრაობა უკვე დააზიანა კეზერაშვილის ფაქტორმა. და მე მგონი რაც ის ფაქტორი გაჩნდა ნაცმოძრაობაში, მის მერე უფრო და უფრო ზიანდება ნაცმოძრაობა და ახლა ეს უბრალოდ ტორტზე მარწყვიო რო იტყვიან ეგეთი გამოვიდა ბრჭყალებში. მარწყვი ბოლო არ ჰგონიათ მართველ გუნდში, სადაც ფიქრობენ, რომ სამომავლო ჟურნალისტური გამოძიების მასალები შესაძლოა კიდევ იყოს და გამოძიებამ მედიიდან სამართლებრივ სტრუქტურებში გადაინაცვლოს. თუმცა მანამდე ქართული ოცნების წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ მორალური პასუხისმგებლობა კეზერაშვილთან დაკავშირებულმა პოლიტიკურმა ძალებმაც უნდა აიღონ. უშინ ვაკვირდებოდი ამ მოვლენებს და დავინახე ერთი ხრესული შოკი მისი თანაპარტიელების თუ თანამზრახველების საქართველოში უდიდესი იმედგაცრუება ამ ადამიანებმა იმ მორალურ ზღვარს გადააბიჯეს როცა ქართველი ჯარისკაცების ჯიბიდან ამოღებული თანხით დაიხელფასეს თავები თუ ვინმეს გონია რომ ეს თავისთავად უმნიშვნელო ფაქტორია ეს მისი პრობლემაა მეორეს მხრივ თუ ვინმეს გონია რომ საქართველოს ხელისუფლებას შეუძლია რომ BBC-ს რაღაცა უთხრას და იმას გააკეთებინოს იმისთვის რომ რიკოთთან დაკავშირებული საკითხი გადაფაროს, ესეც მე მგონი ცოტა არასერიოზულად გამოიყურება. მოკლედ მაინდამაინც მხედველობაში მისაღები გარემოებები არ დასახელებულა. მე ვფიქრობ რომ ცოტა არაორგანიზებულიც იყო ამ შემთხვევაში ოპოზიციის ეს განცხადებები. ვიდრე ცნობილი არაა, დაიწყება თუ არა უკვე სამართლებრივი გამოძიება ევროპაში. BBC-ს ჟურნალისტური გამოძიების საფუძველზე საქართველოში მოვლენები თავისებურად ვითარდება. მაგალითად, ნაციონალური მოძრაობა ირწმუნება, რომ მალე წარადგენს მტკიცებულებებს, რომლის მიხედვითაც BBC-ს საგამოძიებო პროდუქტში დავით კეზერაშვილთან ერთად ევროპელ პენსიონერთა ძარცვაში დადანაშაულებული ერთ-ერთი პირი სინამდვილეში ქართულ ოცნებასთანაა დაახლოებული. თავად თავდაცვის ყოფილი მინისტრი ამბის გარკვევას BBC-სთან ბრიტანეთში ანონსებს. უცნობია მივა თუ არა საქმე ბრიტანულ სასამართლომდე და ასეთ შემთხვევაში ვის პოზიციას გაიზიარებს ბრიტანული მართლმსაჯულება. დიდი ბრიტანეთის ლამის სავიზიტო ბარათად ქცეული BBC-ს თუ საქართველოში ძებნილი კეზერაშვილის, რომელიც როგორც დევნილი ახლაც ლონდონის პრესტიჟულ უბანში, ისევ BBC-ს მტკიცებით 18 მილიონიან ფეშენებელურ სახლში ცხოვრობს.